ეხლა ვზივარ მანქანაში და ველოდები ვინც უნდა გადმოტვირთოს რა, რაც მოვიტანეთ ეს Amazon-იდან რაღაცა ტანსაცმელები რაღაცები და ფიქრობ ეხლა ისეთ ადგილას ვარ. არ გადავიღო. თან როგორ აიცით, ეხლა ისეთ ადგილას ვარ, სადაც აი მანქანებს აქირავებენ. აი ტურისტებს რომ უნდათ სასეენოდ, მაგრამ კი შემიძლია მოვიარო, მაგრამ არ ამგონია რომ რომელიმე ღიას გქონდეს ეს კარები რო გავაღო და შიგნით რო შევიდეთ რა. უფრო კარგი იქნებოდა. რა მე მოგეცემა ასეთი საშუალება. მაგრამ სათქმელი მაინც შეგვიძლია თქვათ, იმიტომ რომ ჩვენ ხო კომერციულ იმებს ვეძებთ ხოლმე, რაღაც იდეებს, აზრებს. ეხლა ეს იდეა ძველი არ არის, ახალი არ არის, მაგრამ დარწმუნებულია რომ საქართველოში არ არის. რა თქმა უნდა, დიდ ფულს მოითხოვს, მაგრამ წესი და ლოგიკაში უნდა გაამართლოს რა. რა თქმა უნდა, ეხლა ამერიკასავე დიდი ქვეყანა არა ვარ ჩვენ საქართველო, მაგრამ ტურისტული რო ვარ და ეს ტურისტული ნაკადები რომ მოდის. რატომაც არა. უბრალოდ ისე ვიტყვი, რომ ზოგჯერ რაღაცა იდეა მithქმას მეგობრებში, ამხანაგებში, უბრალოდ და მე გარკვეული დროის შემდეგ ის ხორციელდებოდა ხოლმე თბილისში და ძალიან მიხარია ხოლმე. შეიძლება მე არ ყოფილიყავ იმ საქმეში, ან იმ მომენტში ფული არ მქონოდა, მაგრამ იდეა რომ მithქვავს განხორციელებული, აი ჩემ ცხოვრებაში ასეთი რაღაცები ბევრჯერ მომხდარა და მე ტრაბახში არ ჩამითვალოთ, მაგრამ თბილისში რომ ჩამოვა ზოგიერთ რაღაც განხორციელებული იდეებს გეტყვით ხოლმე, გაჩვენეთ რა. იქ კაფე იყო, ბარი იყო, რესტორანი იყო, იქ სოფლი, ნუ ამას უკვე მე მომავლისთვის, მაგრამ მაინც ახავთ გავა და 1:09 საათი უნდა ვიდგეთ ჯერ პატრონები ჯერ არ არის მოსვლე და მოდი მაინც დავათვალიეროთ რა. ისეთ მაგარ ადგილას ვართ, აი ხო გითხარით, აი გაზაფხულია რა. სიცხე კი არის, მაგრამ არ გაწუხებს რა, აი როგორ გაზაფხული და ეს ადგილი ძალიან მაგარია. ახლა ჩვენ ხო მოვედით, როგორ მოვედით ბუნებრივ იმებში ვიარეთ და ძალიან ლამაზია და აი ტემპერატურა ძალიან მაგარია. და პარემ ამ სიმაგრი და ასე დადებითი პოზიციიდან გამოვისენოთ ახლა და მე თქვენ გაჩვენებთ. მე ჩემს ვიტყვი და თქვენ ალბათ თქვენებურად რაღაცას გადახარშავთ და ეს იდეა თუ ამ იდეას თუ განახორციელებთ საქართველოში რაჯობია მაგას. ახლა პატარა ეზოში ვარ, ახლა სოფლის სტილის დასახლებაა და ნუ ხვდებით ხო? ამერიკელებს და არა მარტო ამერიკელებს, კაცო, რატო ამერიკელებს ძალიან უყვართ ძალიან მოგზაურობა რა. მანქანას აიყვანენ და დაადიან მე ცოლს მოკიდებენ ხელს ან შეყვარებულები და დაადიან მთელი ახლა ამერიკა დიდია და სავარაუდოდ ეს ადგილიც ეტყობა იქ მაღაზია და ვიდეოს ეხლა ეს მანქანა მოდის ახლა რომ დაინახოს ვიდეოს ვიღებ პრობლემა ხო არ შემექნება. ხო, ნუ რას ვიძახი, ეხლა მაინც ხო ის შიში რომ ახსოვ ყოველთვის რატო იღებ, რა ორი იღებ, რომ პრობლემა არ შემექნება. ნუ ბოლოს ეხლა მოვიტანე მაგათი ტვიტი და არ მგონია პრობლემა შემექნება. ხო, გავაგზავნე ჩვენი საუბარი. ხო და ასე ქირაობენ მანქანებს და დაადიან ზემოთ-ქვემოთ, რატომაც არა, ცუდია. მოკიდე შენ შეყვარებულს ხელი, მოკიდე შენ მეუღლეს, ბავშვები ჩასვი და და იმოგზაურე და ესეთი ვარიანტები და ეხლა ეს დიდი არის ხოლმე ისეთი ადგილები, სადაც ძალიან ბევრი მანქანები ყავთ, მაგრამ ეხლა ეს პატარა ეტყობა და დავათვალიერო და იმის იმედით რომ შეიძლება რომელიმე ზღია გქონდეს, შიგნით შევიდეს, ძალიან მაგარი იქნება, მაგრამ რაც ეჭვი მეპარებ. ნუ ყველაზე გავრცელებული და ყველაზე ესა აი მოგზაური რო არის კაკო რო დადის ლათინურ ამერიკებში და მაგარ ამბებში რო დადიან ხოლმე, აი ესეთი მანქანით არ დადიან. სავარაუდოდ აქ არის ოთახი ვანეტავე, არა, აი დაგიტოვებს ღიას. კარგია. ხო და რას ვამბობდი, აი ესეთი რაღაცეები პატარა პარკი რო შექმნას ადამიანმა და სხვადასხვა სახეობის ესე სამოგზაურო ვაგონებს ეძახიან ხო ამას. როიყიდოს და გაამართლებს რა, ეხლა რამდენი მთელი სოფლიო ჩამოვდეს უკვე ფაქტიურად თბილისში და 5-6 დღეში რო იაროს, ან 1 კვირის გამო თვითონ რო იაროს. ცუდია?
ცუდი ნამდვილად არ არის. რა თქმა უნდა, ეხლა ეს თანხებთან აი დაკავშირებული. ეხლა ასეთი ის რა ეღირება ერთი, 30,000, 50,000, მაგრამ წეც და რიგით უნდა გაქაჩოს რა. ეს ცოტა მოძველიანე და ღია იყოს. ой, არა. დაკეტილია. აი ეს ძველი მოდელებია. ეს ალბათ უფრო 50-იანი წლების მოდელებია. ადრე უყვარდათ ხოლმე ასეთი იმეებით. რა ექნება? ეხლა იქნება საწოლი, 2 კაცი, 3 კაცი რო დაეტევა და მიაბავ იმ მანქანას. ძველი მოდელი, ამას უკვე გაზიც აქვს. გაზი დატენი და იმოგზაურებ რა. ეს აშკარად ძველი მოდელია, ხე 50-იან 60-იან წლების ძველიც არის. კარები იქნება, არა. ეხლა წესით ეხლა მე ვარღებ ზღვის ტერიტორიაზე დავდივარ და სიმო კარები გამავა. აი ესეთი მანქანა არ მომწონს. ეხლა აქ ჩამოკეცო თავით, დახარო და რა მანქანაში გიძინია და რა ასეთი იმაში. თუმცა ეხლა გემოვნებაზე არ დავობენ. აი ნახოთ, აბა შევეხედოთ ამ ფანჯრებიათ. ნუ ეს ახლა მარშრუტკის ამბავში ერთი პატარა დივანი აქვს ისა. 2 კაცი შეყარებულები კი გახაჩარენ, მაგრამ მაინც ნიტოა რა. ესეთი ეს პატარებიც არის. ვარიანტი არა, წესი და რიგით უნდა გაქირავდეს რა. ეხლა 7 დღე და 6 დღე თუ სიტყვაზე რამდენად უნდა გააქირავო, თქვათ, ეხლა მანქანა რო აიყვანოს ადამიანმა ასეთი თბილისში დღეში ერთი 300 ლარი, 200 ლარი მაინც უნდა, ხო? და რატო ავიყვან ასეც, ავიყვან სიტყვაზე. მაშინ ასე რო ცალკე აიყვანო, მაშინ მანქანაც უნდა აიყვანო. ნუ არ ვიცი რა, შეიძლება ვიღაცამ, ხო, ნუ ისეთ თქმა მინდა. ესე ასეთი რაღაცა რო იქირავო, მე კიდე მანქანაც ხო გჭირდება, ესე მანქანაში ფული უნდა გადაეხოდო და ამაშიც. სავარაუდოდ ალბათ 2 რაღაცის ქირავობას ალბათ ასეთი რაღაცა ჯობია. თუმცა ვიცი ახლა ძველებურია მაგრამ არა დაკეტილი. ნუ არ ვიცი ახლა ყველაფერი ფინანსებზეა დამოკიდებული, ანგარიშებზეა. რა ვიცი ადამიანები რესტორნებში და იმდენ ფულებს ხარჯავენ და თავის სიამოვნებისთვის ადამიანი მანქანასაც იქირავებს და ასეთ მოძრავ მანქანასაც იქირავებს და ეხლა ეს ძველი მოდელებია და აქეთ ნახეთ ეს აკაი მოდელია ეს დიდი, ეს უკვე დიდია, ხო? გულეტ. მეტავი რომელიმე ღია დახტეს რა. არა. ვაი. არა. ეს არ გავაფუჭო რაღაც გავაღედა. ჯანჯანდობას იყოს. ეს დიდია, ახლა ეს ალბათ სავარაუდოდ შენით კი იქნება ერთი 2 ოთახი. ტუალეტებიც აქვს, მაგრამ მე მინახე ახლა ამერიკაში რომ მოდივარ, ტუალეტი ასე სპეციალურად მიუდგება და ტუალეტის, მირს უერთებენ და მე ტუალეტი იცლება რა და ივსება. ეს არის ასეთი რაღაცა. მოგწონთ მეგობრებო. მოგზაურობაზე მოყვარული ადამიანი მე მაგრამ მომწონს რა. და მე ხო თქვი თუ მილიონები მოვიგე ლატარიაში, ხო თქვი რომ ტრაქტორებს თემ სოფლებს საქართველოს სოფლებში დავარიგე ტრაქტორებს მეთქი და ნებლად ვიყიდი ამ მანქანებს და ამის ბიზნეს გავხსნი.
ეს რა არის? ეს დენისის არის? დენის დამტენი ქონია, ხედავ? ეს აკუმულატორი მზის ენერგიას აგროვებს, გროვდება აკუმულატორში და დენი გაქვს რა. ეხლა ეტყობა ეს ამას პატრონი ყავს ვიღაცა და ის აგროვებს და ავსებს აკუმულატორს. მაგარი იქნება. არა. ატო დაგიტოვებს ვიღაც. კაკო ხო არ არის. ზოგჯერ ბიჭები მეუბნები ხო რას უკარებს ღიას ტოვებ, მე ხო კარებს არ ტოვებ არასდროს. არ ვკეტავ ხოლმე მანქანის კარებს. რა კარგია. აი ეგერ არის ის. ტბა, რომის ნახვაც გვინდოდა და მანქანიდან გადავხედეთ, მაგრამ ამინდია მაგარი რა. კალიფორნია კარგია. ით რა არის, ამან გადააფარა ეტყობა. გულის ადამიანი. კარგია რა თქმა უნდა. თეთრია. ეს გადავალებს ისგან და იმისგან იცავს. ეს ვიღაცას კატერია, ხან კატერის გაქირავება შეიძლება. აი მგონი ვიღაცები მოვიდნენ. ხალი გავარდარო. ახლა ჩვენ ინტერესია რომ ცოტა უფრო მეტი გადავიღოთ რომ მე რა გვიგზავნო. სხვის ტერიტორიაზე დავდივარ და ვათვალიერებ რა არის ეს. I for sale. ეს ძალიან მაგარია, დიდია. ეს რა დიდი სახლივით არის ნახეთ რა ხელა. ახალია, შაბურაებიც ახალია სულ. ვაგონჩიკი ოპა. არ უნდათ რომ შევიდეთ. მაგრამ მე მომავალში მაინც შეიძლება სადმე შევიდე და ამთხოვო და შიგნით დავათვალიეროთ ისე საინტერესო კი არის რა. უფრო მაგარი ეფექტი ექნება. ეს რო დააბა, ამას დიდი მანქანა, ჯიპი არ მათ ხო? ჯიპი გაკაჩავს კი კაცო. აბა ხო აი. კი, ჯიპი გაკაჩავს, აბა დიდი კი არის, მაგრამ აი გაზის ბალონებიც აქვს. ეს ახლა ახალია რომ საჭმელი და მთელი სახლია, ჩათვალეთ რომ სახლია. ხო, სხვათა შორის, ვაიმე, სულ დამავიწყდა. ნიუ-იორკში არიან აი ზღვისპირას აი ვისაც სახლის პრობლემა და არა მარტო ნიუ-იორკში კაცო, რამდენ ადგილას ვინახია რომ ვეძახი ბონჟებს ხო და სახლის ქირას ვერ იხდია რაღაცები, ძალიან ბევრი ადამიანი ვიცი რომ აი ესეთი სახლები აქვთ. სახლი ბუდკი ასე ვთქვათ და ეგ ცხოვრობენ რა. დასახადები არ აქვს, დენის გადასახადები ქირის არ აქვს და ბევრი აი ესე წვიტავს ამ პრობლემას თავის ცხოვრებისეულ პრობლემებს. და ასეთ ხალხთან ამდენჯერ მინდოდა მისვლა, მაგრამ ბევრი ნარკომანი და ის არის, მაგრამ ძირითადად ასეთი ხალხი ასეთ ქუჩაში რო ცხოვრობენ, ძალიან გაღიზიანებულები არიან რა. ეხლა შენ ვიდეოს რო დაუძრობ და დაუწყებ, აბა მომიყევი რატო ცხოვრობ და ისე ცხოვრობ, მე ბევრი ღიზიანდება რა. სხვათა შორის მაგაზე ვიფიქრო და საინტერესო იქნება თუ გადავიღებ. მე ძალიან ბევრ შეხვედრი ვარ, მე ასეთი ადამიანები გიყვებიან რატო ჩავარდა ასეთ მდგომარეობაში, რომ სახს ვერ იხდით, ქირას ვერ იხდით, ბინას ვერ იხდით და ასეთ მდგომარეობაში გადადის ამ პოზიციაზე. ერთხელ მახსოვს მანხეტეზე მივადექი ერთ მათხოვარს და ისე გამიბრაზდა, შენ რა გინდაო ჩემი ცხოვრებისების ასეთი მძიმე წერილებიაო და გინდა ეს ყველაფერი გაშიფროო და რაღაცა ძალიან ისე ცოტა ისე სათუთი თემაა რა, ასე პირდაპირ ვერ მიადგები და ამ შენი კითხვების დასმას რა. აი ეს ახალი მანქანა ეს ფორდია. აი ძალიან ბევრი აი ესეთი მანქანებით არიან და ნუ რა უსურვოთ ასეთ ადამიანებს რომ სადაც უნდა გაჩერდება. მე სპეციალ გასაჩერებლებია, ხან ერთ ქუჩაზე დადგებიან, ხან მეორეზე და დადიან რა. ერთმა აიც კაპიტალისტური სამყარო ძალიან მკაცრია. ჩვენ რაც არ უნდა ვიძახოთ
ფული და ამ ფულზე ამდენი ენერგია და ამდენი ემოციის დახარჯვა გიწევს. რომლებიც ასეთ პრობლემებში ვარდებიან და ასიზავ ახლა ყველა. ის ცუდ მდგომარეობაშია, შენ კიდევ აქ უღებ, რაღაც არ გამოდის. კარგი გონი მოვიდნენ ახლა მეგობრებო, მეც აი ესეთი მინდოდათ ვარ მინდოდა, მაგრამ ჩემი აზრით ბიზნესური აზრი არ არის, ვისაც ფული აქვს. ნუ რა თქმა უნდა, ახლა ყველაფერი ანგარიშებადია. ახლა ასეთი მანქანა ჩალკე იქირავო ჯიპი, კი გინდა 200 ლარი დღეში, მერე პლუს თქვა ასეთ, ნუ არ ვიცი ეს ყველაფერი ფინანსები. მოდი აბა ჩვენ ნახოთ, ახლა ჩვენები გონი მოვიდნენ. ოპა. არ მოტვიცავენ აბა, რა ვიცი რაღაც. გონი შეუდგეთ ჩვენ წვიმა საქმიანობას. ჩვენ კიდე ჩავისუნქო სულ საჰაერი, ჩვენ ვიმუშაოთ. მე საინტერესო იდეები თუ მოგვივიდა, აქ არა ვართ. მეგობრებო, ცუდი იდეა ნამდვილად არ არის, მაგრამ ფული, ფარა. თავარია მეგობრებო, იყოს შვიდობა, სიწყნარე, შვიდობა და სიწყნარე ყველაფერი მოგვარდება. არ არის მასე. კარგით, აბა გემშვიდობებით. იმედია შევხვდებით მომავალ საინტერესო ვიდეოებში.